Lape, პირველ კაცს უყურე. პირველ კაცს. შეიძლება დააკეთე. დროზე, მექვა, ბეთ შენი. გადაიყვანე, გადაიყვანე. მექვა! მანდ უნდა მიხვიდი ასაწევად და ჩამოუხსნი. ზაურ, დედას გეფიცები, აი. არ არის, აი ბიჭი. მივიდა იქ ძუნძულით, მივიდა. ტრაფა, დავა. მექვა. მექვა. მარტივად. დავა. ზუკარ, შენ რაში ყურებას თავი დაანებე, წინ გაიხედე. რომ მოგეთხოვა, წინ არავინ არ გედგა, მზე შენი. რომ თორთლო მაიც ასეთ არ გამოუშვებ. არა, რატო? თუ მოსათხოვია, მზე მოითხოვე და გამოუშვებ. შენ უნდა მოითხოვე. და როდესაც ესე უკვე კრაიზე მიდიხარ, მან დრუჭკით არა, გადმოიტანე ბურთი და ტენე რო შიგნი დარჩე მოედანჩი, გე? რო შენ იმან სანდრო არ დაგეძინოს და ტელეფონი დაბლადოთ.
მაგრამ ხო იცი პოტენცია. არაფერი არ მოგყოლებს. ხოდა ის არა ჩანს. ბეგლა ცოტა ახლოს ვიცი ბეგლა აი აი ჯერაცადე, ჯერ მოსინჯონ. ასე შეგიძლიათ მურას ზუკარ ოთხივე ხაზად იდეგი დაეხლა ბწყლად აი ოთხივე ერთ ხაზში იდეგი დაუფშე ჩაულებული პასუხი შეიძლება ჩაულებული ყლათი დგნენ სიღრმე არის აი თავს არავს აი იმ დრო აი მე ორი სუპერ ფინა გავიდე ხო ჩიენცო
Ras, very izlewa. Da pirdapi tetri yakamashi rama. Khochi bicho adgize khar. Da pirdapi tetri yakamashi qavs meli motamashe da strapi da rom isse strap ubro strapat gaitsewa. Видео. Вот я это съел без собой. Ну и история да. ცოტა უკან მაწასო მოვაც მოვაც ხო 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 ლაფე ტენგო ტენგო ანდაც ბიჭებს ადგილზე ვიგებთ მოძრაობაში უნდა ავიღოთ ხოჩი უნდა ავიღოთ აკაც სამკაცია იქაც თორღვა გოგა ცოტა გარეთ უნდა დავა გოგა გოგა მოიწია ცოტა ხომ სრიდა და 15 მეტრი და მან დავლაგდეთ რომ ბურთიანი 15 მეტრიანში სივრცე იყო გაგდი ორი არჩევანი ქონდა შეგეძლო ნელი მოთამაშე გეთამაშებინა და შეგეძლო სტრაფი გეთამაშებინა მაინც და მაინც გადაწყვიტე ეხა ხო ბეგლარას რომ მიიწი ბეგლარა ზუს უკარო გაგე შოვსიო კლაუდა და ის რჩებოდა ზუკა კარჩებოდნენ და აქეთ სარი ორი ერთ რჩებოდნენ უკვე თავი მიხვდი რასაც გეუნები როცა გარეთ სივრცე არის აქ ბოლომდე ხო ერთობა მე ან აიმაში თან ნახი ორი საკითხის პირ რა დავინახე ფეტრიო გიყვიროდნენ ხა აიტანა თო ეგუთი? აიტანა? ოჰო. ბურთი, ბურთი სადა? არა, არა, ხელშია, ხელშია. არა, აი ხელში აქვს, მოა კაცო. აი ეს ბურთიც გადმოაგდებინოთ, აი გადმოაგდეთ, მეორე ბურთი, ლუკა. აი აი ხლა მოედან, ნახე შემოაგდეს მეორე ორი ბურთი. ასე სამია. ორვა რატო ასრო ხო მალე არა კაი სოლოდენ ავიდა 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 აიში გადი გადი მე ყვა ბუკანი მოძრავ ათამაში გაიშალა გაიშალა
Dabla, dabla. Lasha, შენთან უფრო ახლო იყო ახლა ეგ ბუთო. შეიძლება დაიძახა ალბათ, რა? იმან არ დაიძახა, მაგრამ. ხილად, ხილად პანდა. ოხედავ ისეთი ცვიტი რო არა. მეკვაპ ყურადღებით, მეკვაპ. მურაზ გამოისალე, მურაზ. იდი ბებერო. სმესტა, სმესტა. უნდა დავასწრო, დავალება, დავალება. ლექსო მაგარ ხოცი უნდა შეხვიდე. არ გადაგ, არ გადაგ. დაჩი, ლექსო მოიხარ. დაჩი, დაჩი. ეკიდი, ეკიდი. მეკვა ბა. მერე, მერე. თამაშია, თო. ой мне камазивит моухуя беда арамис вице вице алексо яр яр амушаует это дачи дачи Дачи! Дачи! Сандро! Сандро! Дачи, рукомерки, мерзи, дай кацуна! Дай кацуна! Вебхос маги урят дачи, Сандро. Самедзе гадя дида, мураза тормоз. Сандик, садим с касаха, по тормоз тига Едас, еле дадия. Дадия. Лекс. Едау лекс, жут чаун куда сюда. Да, кое грео. Дайс. Пата ты сюда. Пепкину я ариво коман. Игдар, договор мой. Ты серый это. Вот. Алло. Не падала. Ара, ара. Пада, адива, адива. Арварга, арварга, малия вот, да? Тамашия. Серия. Эй, амойге.
მეკვაბ მეკვაბ როგორ არ შემოგახდა იმ ბურთიაში რა ზუკა როგელაპარაკა მაგბურთს შემიღებდი არა მე და მე და მაგბურთს აღარ შენ ხაზზე წამოვიდა, მიხდი? ო, ჩემ ხაზზე მე და. ხო და არა, პირიქით უნდა ყოფილიყო. აგ დრო ცი რა უნდა, იმაშინა და დადუნობა რომ მეტია. შეშა არ არის. ზუკა. შეშა არ არის. შენ მე უნდა. მოდი ზურა თუ დამიძახო. მოდი ზურა. ხალხსაც აგრა გახურდი ხვალ უნდა გათამაშო. აი ხაშია ხო. ვა. მოედაში შორი. ვა. შეგვაში ლაფე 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 მანდუყურე ლაფე ორი ორი სამი გუმა შეიცვალა 22 ორი წაიყვან წაიყვანე ეს როგორ წამოება უკან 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 არვიდა გავიდა სტრაფად ეკა არ მისცა გავიდა უკან ნუ აძლევ ხელში ნუ აძლევ მაგბურთს გადა ეკვა თენგო თენგო ორივე ორივე 12 ორივე ორივე დაიყენე დაიყენე მან არა მან ხუკერი უნდა იყოს მოკლეზე ამ დროს ხუკერი ხუკერი მოკლეზე ეგრა როგორ აფსაიდი არა იყო ბაჩო 5 შემიდა დაბრა ბეგლა უპირატესობაო ზუკა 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 არა სხვა რაღაცას გეუბნები გაიშალე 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 მოიხარე მოიხარე თან ძინეგრევე მოიხარე ბეგლა დი თანეთ მურას მურას გარეთ გაუშვით ბიჭო ორნი არია ითამაშეთ ხელით ბიჭო ორნი კარგია ლაშა კარგია გარეთ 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 თორღვა გარეთ გადი თორღვა გარეთ ამოდი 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 ასპასი ასი ბიჭო გარეთ გაიხედე აშურები ბიჭო ეს ვერ არის დალაგებული ბიჭო
ამოდით, ამოდით, ამოდით! აქეთ ვინ არის, ე? აფსაიდ შეარია, შემოუ. აქეთ, აქეთ! დადი, ნუ დადი ხარ მეტო. გარე, წე! წე! გარე! ე, ბიჭო, რა თამაშო? გარე! ეკვა. იქ 5 მეტრიაში ბიჭებო ხო გახსოვთ ჩვენ ხუკერი დგება მოკლეზე. შემდეგში თუ ეგეთ ლაშა მოგივიდა ბიჭო ისე მოდაზეუნება ლაშა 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 ბენგლარას სამკაციანთან პირდაპირ თეთრი მოითხოვე რაღაცო არ წმევინებ მან იცი პასტა ეგ რაღა უბედურება აღარ მის ოა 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 აი მე რა ფუძი ვერ დაიჭირე არ გადადაუ ეფობა შორს იყავი დაჩი ძალიან ახლა გენოცე ალა კარგა ჩაუხო კარგა და ამოვიდა ძალიან პასინი ისო გაჩერებულმა არის რა ჩერებულმა ისე სხვა მაგრამ ვირო დაშლილი ტრაპად ვიგებ, ტრაპად ვიგებ, ტრაპად ვიგებ ადგილი. ეს არის ჯობია, რა თქმა უნდა.
აუჩი გადადი. სოსო, იქაც ჯარი მაი. ყველაფერი ბიჭებო ჯარიმებიდან მოდის. მეკვაბ არ შეხვიდე, მეკვაბ არ შეხვიდე. კარი, სტორია. გერძევინ არის? ოჩა ხთორღვა. გოლდა. Ich
Şota, şota, yoruldu. Sen gene vedayız. Ay ukanatsda, gurti ukanatsda chto. Ay miyachi web khorab. Argimtsaloba iqo tengo qocha. Mokleze, mokleze vinari. Lasha, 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 egreve dafarebazia. Ujari gotogo. Au. Salian magari da 22 gari da. Trapi, trapi, trapi! Ochak torqa. Da ukriyo. Mie, mie. Randeni jarima uqure uqure Gerçi yine Karina Kapa Sakshi, midi muasreb sanam meore taimi daitsqeb. Ეს ზე წადი მაინც არავინ არ მოგცეს რა ვიტო ოჩა აი ეგვინდა და წეღანაც ეს მარტივად როცა შეიძლება რატო არ თუ
ოთე ფორმაში ესე ხო დაიკარგა თავის შენდაც დაიკარგა ან დები დაიკარგა დები რო დაიკარგა ჩაო ჩანეს მაგრამ დები ჩენ გაგწუხება ხოლმე. აი, იმ დონე ლაბორატორია. აი, ხარ. ხარ შევიდო. აი, ხო, ცოტა. ხარ შეიძლება. აი, ეს მაგზე. Sandro. Უკრა ხევარია, დავიწოვო ხემ. Ich bin nicht mal.
აშა, აი ეს ყველაფერი წამოვიდა იმ кай ფეხისგან. Андрія! Мурат! Гогас утхари არ უნდა ეკვირი. გოგას утхари ტყუილად ტყვირის არ უნდა ეკვირი. Лаша, ай ха, арт шегитевия вообще, ай. Come on.
ნახე რა ნელა დაგვრი. კონტორ თამაშია, კონტორ! არმი მარხულო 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 ჩაი კოკოსი დაარის მე ხარ მე არ ხარ სანდრო სანდრო სტო დაუ დაუ ეკვაბან ფორი ხელით მოხსნა მან შევკრა და მივატა ბიჭო დაწყებადე თუ მოხსნა ხო ახლოს მივიდე შევკრა და მივატა ეგ
Oba, oba, da khut su çişedi. გამოვიდა, გამოვიდა დროზე. თავისუფალი აუჩი არ დაარტყავს. იაგო! იაგო! ეხი დატოვე. Strafi. Иди гарет, види стра, гатамаши, гатамаши. Ара винара. Гатамаши. Руяни у нас дагуэтэнэрэ. ძალიან კარგი გვახსნა. კარგი, კარგი.
არა არა ხელი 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 ბუტო დაწიე დაბა ჯარი მიდი არა იყო დაბა გახურებული ხა რო გაჩერდება თამაში შედი ბატო, შედი ხარ. ბატო, ბატო. ჩოთა, ბოჭვა ისე გააკეთე, რომ ხელი არ შეა. მოხა. მოხა. ბატო, გამოდი რა ბატო. ალო ალო რომა არა რომელი ო თამაში ტრაფი მერე ვიგე ვიგე ო სანდრო სანდრო გურ გურ ატაპერი გავს გურ და რა ხო ატაპერი ოჩი მაქსიმუმი არის
გორში ორი გუნდია, ორი და გორდა, სხვადასხვა. ორი და გორდა, რეგიონალურში გორდა არის? რეგიონალურში გორდა არის? ო, გორდა, გორდა. ხო, და ფრამო საფესტივალო. გოგა, გოგა, თენგო, თენგო. ჯარი მაზი არ ითამაშო, ხელი თითამაშო. ალიგარ ყოტო 10 გიჟი ლაშა შოტა ეხა ძალიან ცუდა წახვედი დაჩისტა ზურა მართლა მივოთ ლაშა 15-ზე სანდრო, რეგიონალური ლიგაში რამდენი გუნდია? შენ დაატყიო მე მგონი შენ გეუბნები.
Tengo! Tengo! Orive, orive mandas! Ramdeniani! Anda! Shota! Anda! Anda! Shota! Pirvel! Shota! Iako ukhure, iako pirvel! Zaur Tengostan miçe, Zaur Tengostan! Ay, amara! Amodi, amodi, amodi! Etamaş, etamaş! Oh, sorry, for what? Shota! Start with the arts upside in our guy one, eh? Upside people, Jari by Oikam. Merek Hydrosia. Tači! Na to šehti! Na to šehti! Thank you.
ათინო კაცით ნაკლები არიან სტრაფად ავიდე კოტო დაეშალე მან 9 თამაში ნაჩი გაიშალე ვაჭრა ბოლოს უყურე ადი მე გობა ნახე რა რიცი რაკანას იყო თან და ოჯახ, სწორი ნათამაშებია. Thank you.
Sandro. Kutay. Yangaşı ya. 50 cm. Minda Bagrati RS'i de mo. Borça uko Sandro. Da ihlari 50 cm. Tamaşos ra dro. Laşa. Laşa. Arda vart qat pek khel. Розы любовь надо еще, да.
სმესტას ვერ გააკეთებს, იმიტომ სმესტას ვერ გააკეთებს შეგრებულა, თამაში გძელდება სმესტაზე მოედანში და Thank you.